როგორი მეზობელი ხარ, ოთო? ვფიქრობ, რომ კარგი. კარგი, ანუ? რაში გამოიხატება? მეგობრობაში, ურთიერთობაში. კიდე? სამეზობლოზე რას გვეტყვი? ძალიან კარგი სამეზობლო მყავს. შეგიძლიათ აი ესე ექსპრომტად აიღოთ ტელეფონი, დაურეკოთ თქვენს მეზობელს და მიულოცოთ. კი. კი, შეგიძლიათ? აუ რა კარგი იქნება და სახელიც გითხარი ვინ არის. ვინ არის? ოღონდ მერე ჩვენ შემოგიერთდებით. ნინო, როგორ ხარ? ოთო ვარ. ოთო ვარ, ოთო. ხო. მოკლედ ესეთი ამბავია. დღეს არის 28 სექტემბერი. ხო და მეზობლობის დღე ყოფილა. ხო და გილოცავ მეზობლობის დღეს. ვაიმე, ჩვენ გილოცავთ, ნინო, ჩვენ გილოცავთ თამუნა და თათული, ანუ სერიალს ხო უყურებ შუა ქალაქში? თამარი და ქეთევანი გილოცავენ მეზობლობის დღეს. ვაიმე, მადლობა, უღრმესი მადლობა, ძალიან მიყვარხართ, აი უზომო. დღეს მეზობლები იკრიბებით და ქეიფობთ, იცოდე. სიტიკომს მადლობა რომ დაგირეკეთ და მოგილოცეთ მეზობლობის დღე. აუ რა დიდი მადლობა, რა კარგი აი ამ ბიჭს ტაში რა, ყოჩაღ, ბრავო. ეს მაისური ჩაიცვი და ჩვენ გაგვიხსენე. დიდი მადლობა, ნახვამდი.